მე ლევანის მხარეს ვარ, მორჩა. თუ აკეთ, მოდი ხო, გაგებული და. და ვინგით ხრა ეხას აკეთებული? მაგრამ არა იგი თავი ამას სიცხე აქვს მაგრამ რა მოხდინა მე არ დავაგდო ნუ მე ეგ გაფრთხილება უნდა მახო შენ იმსაჯე ეხლა გაფრთხილება მიიღე ეხლა წავიდა იგი და გული 1 2 და 3 იქით ready ready go ლევან ლევან მიდი ლევან ძეო გულა მიდი ლევან მიდი ლევან მოუკეცე მაჯა მოუკეცე ლევან ძეკო მიდი ძეკო მიდი ძეკო ჩვენ შეძედი მაჯა ძეკო ძეკო ხო? რჩება ტელევიზორი არ მეინტერესებს. აღარ არის. აღარ არის. 1 2 3.